მოგესალმებით კრიპტალის მეგობრები, ეს არის ჩვენი რიგით მეორე ვიდეო და როგორც წინა შემთხვევაში, ამჯერადაც მე იოსებ ბოლქვაძე შემოგთავაზებთ ბოლო ერთ კვირაში კრიპტო ინდუსტრიის გარშემო განვითარებულ ძირითადი მოვლენების მიმოხილვას. ბოლო ერთი კვირა ბიტკოინისთვის და ყველა ძირითადი კრიპტოვალუტისთვის საკმაოდ წითელი აღმოჩნდა. ფასები დაეცა თითქმის 20%-ით ყველა ძირითად კრიპტოვალუტაზე. გამომწვევი მიზეზების და ფასების დინამიკის უფრო დეტალურ ანალიზს მოგვიანებით ირაკლი შემოგთავაზებთ. ხოლო მე შევესწრები ბოლო ერთ კვირაში განვითარებული ძირითადი ახალი ამბები გაგაცნოთ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა გახდათ 14 ნოემბერს ბიტკოინის ყველაზე მასშტაბური აპგრეიდის, ეგრეთ წოდებული ტაპრუტ აპგრეიდის ჩაშვება. ეს გახლავთ 2017 წლის შემდეგ ყველაზე ვთქვათ მნიშვნელოვანი განახლება ბიტკოინის ქსელში, ეგრეთ წოდებული სეგვიტისა და ლაითნინგ ნეტვორკის განახლებების შემდეგ. აღსანიშნავია, რომ ტაპრუტ აპგრეიდი წინა ორი განახლებისგან განსხვავებით მხოლოდ ტრანზაქციების ფასის შემცირებისა და სიჩქარის გაზრდის გარდა ფოკუსირდება ასევე ქსელის უსაფრთხოებისა და კონფიდენციალურობის გაზრდაზე. პროტოკოლში მარტივდება მასტერკის გამოყენებით მრავალ ინფუთიანი და ეგრეთ წოდებული მულტისიგ ტრანზაქციების პროცესინგი. აღნიშნულ აპგრეიდში ასევე მოხდა ეგრეთ წოდებული მასტ კონცეფციის გამოყენებით ბიტკოინის სკრიპტის ენის გაუმჯობესება, რაც უფრო მარტივს ხდის ბიტკოინის ბლოკჩეინზე smart კონტრაქტების დეველოპმენტს. აქამდე ეთერიუმზე ვიცით ყველამ, რომ ეთერიუმის პროგრამირების ენის გამოყენებით მარტივი ეთერიუმზე smart კონტრაქტების დეველოპმენტი ბიტკოინზე ასე არ იყო, ახლა შედარებით უფრო მარტივი გახდა. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან მარტივად რომ შევაჯამოთ, აი ამ აპდეიტის შემდეგ ბიტკოინის ტრანზაქციები გახდება უფრო იაფი, სწრაფი, უსაფრთხო და ოდნა უფრო დაუახლოვდება ბიტკოინი ეთერიუმს იმ კუთხით, რომ გამარტივდება smart კონტრაქტების დაწერა ბიტკოინის ბლოკჩეინზე. კიდევ ერთი პოზიტიური ნიუსი, რომელმაც წესით საბოლოო ჯამში ფასის დინამიკას დადებითად უნდა იმოქმედოს, გახლავთ ის, რომ ამერიკის კინოთეატრების გიგანტმა AMC Theater-ამ, რომელიც ასე ვთქვათ ამერიკული კავეა არის ჩვენი გადმოსახედიდან, შესაძლებლობა მისცა მომხმარებელს ონლაინ გადახდების დროს გამოიყენოს ბიტკოინი. ბიტკოინთან ერთად ასევე ლაითკოინი, ეთერიუმი და ბიტკოინ ქეში. როგორც კომპანიის CEO ადამ არონმა განაცხადა, არც ელოდებოდნენ ასეთ მოვლენების ასე პოზიტიურად განვითარებას, რადგან პირველივე კვირებში ბიტკოინით ტრანზაქციების მოცულობა სრული მოცულობის თითქმის 14% შეადგინა. თუ ფიქრობთ, რომ ამგვარი სიახლე საქართველოსშიც პოზიტიური და კარგი იქნება, გთხოვთ დააკომენტარეთ ქვემოთ, ხომ არ მიმართოთ კავიას და ემატებინა ონლაინ გადახდებში ბიტკოინის გამოყენების საშუალებას. გარკვეული აჟიოტაჟი და გაუგებრობა გამოიწვია ტვიტერის გარშემო განვითარებულმა მოვლენებმა. საქმე იმაშია, რომ კომპანიის CFO-მ ნედ სიგალმა განაცხადა, რომ ამ ეტაპზე კომპანიის მიერ ბიტკოინის შეძენა ყოველგვარ აზრს მოკლებულია. ტვიტერის დამფუძნებელი და ამჟამინდელი CEO ჯეკ დორსი, გახლავთ ბიტკოინის თავგამოდებული ქომაგი და ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორი, და გარკვეულწილად ჯეკ დორსის ეს პოზიცია და CFO-ს განცხადება ურთიერთ გამომრიცხავი აღმოჩნდა. როგორც მოგვიანებით ადამ სიგალმა განმარტა, საქმე იმაშია, რომ კომპანიის ამჟამინდელი ფინანსური პოლიტიკა ორიენტირებულია უფრო მეტად ნაკლებ ვოლატილურ აქტივებში ინვესტიციების განხორციელებაზე, ისეთი როგორიც არის ტრადიციული ფინანსური ინსტრუმენტები, აქციები და ობლიგაციები, ხოლო ბიტკოინი ამ ეტაპზე ნაკლებად მიმზიდველია. აქედან გამომდინარე, ბევრი ქომაგის მოლოდინი, რომ ტვიტერის ბალანსზე არსებული 4 მილიარდამდე ქეში და ქეშ ექვივალენტები უახლოეს მომავალში კრიპტო ინდუსტრიაში წავიდოდა, ამას საფუძველი დაკარგა სამწუხაროდ. აღსანიშნავია, რომ კრიპტოაქტივების ვოლატილობის გარდა საკმაოდ პრობლემური აღმოჩნდა ბევრი მსხვილი ამერიკული კორპორაციისთვის ციფრული აქტივების აღრიცხვის სტანდარტების არარსებობა. ბოლო პერიოდში უკვე გახშირდა მსხვილი კომპანიების მიერ ღია საჯარო მიმართვები საერთაშორისო ფინანსური აღრიცხვის სტანდარტების ბორდის მიმართ, რომ მათ დააზუსტონ და შემოიღონ აღრიცხვის სტანდარტები კრიპტოაქტივების გარშემო. აშშ-ის ფასიანი ქაღალდებისა და ბირჟების კომისიას ცეკმა უკვე ოფიციალურად დაადასტურა კიდევ ერთი კრიპტო ETF-ის შექმნის შესახებ სიახლე. ნებართვა გადაეცა კომპანია OneX და 16 ნოემბრიდან ჩაეშვა ახალი კრიპტო ETF-ები ჩიკაგოს ბირჟაზე. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული ETF-ი არის უშუალოდ ფიუჩერსულ ფასზე მიბული ETF-ი. როგორც საბროკერო კომპანია OneX-ში განაცხადეს, მათ უფრო ადრე ჰქონდათ შეტანილი განაცხადი სპოტ მარკეტზე მიბმული ETF-ის შექმნის შესახებ, რაზეც ცეკმა სამწუხაროდ უარი განუცხადა, მაგრამ კომპანიის ძირითად ფოკუსად და ძირითად მიზნად რჩება ახლო მომავალში აღნიშნული ETF-ის დამატება. აქ არის ძალიან საინტერესო მომენტი, როგორც მრავალი ანალიტიკოსი განმარტავს, ბიტკოინის ფასისთვის ზუსტად სპოტ ბაზარზე მიბმული ETF-ია უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, რადგან ამგვარი ფინანსური ინსტრუმენტი ბიტკოინის
ფიზიკურად გარკვეული რაოდენობის ბიტკოინის ფიზიკურად დარეზერვებას მოითხოვს, რაც საბოლოო ჯამში აქტივზე მოთხოვნას ტის. შეგასემთ, რომ პირველი ბიტკოინის ფიუჩერს უფასებული ETF-ი საფონდო ბირჟაზე, კერძოდ ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე ამ წლის ოქტომბერში გამოჩნდა და საკმაოდ პოპულარობა მოიპოვა ამ ფინანსურმა ინსტრუმენტმა. პირველივე დღიდან სავაჭრო მოცულობამ 1.2 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. სიახლე გეიმერებისთვის Axie Infinity, სინგაპურულ თამაშების ბლოკჩეინ თამაშების ორგანიზაციასთან თანამშრომლობით გეიმერებს თანადაფინანსების პროგრამა შესთავაზა. როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელმა განაცხადა და გამოსდილ გეიმერს დღეში 6-საათიანი თამაშის შედეგად შეუძლია დაახლოებით 700-მდე SLP ტოკენის გამომუშავება, რაც დღევანდელი კურსით თითქმის 50 დოლარია. თუ გსურთ ამ სიახლეზე ჩვენი დეტალური რივიუს დადება, გთხოვთ დააკომენტარეთ და დაალაიქეთ ჩვენი არხი. საინტერესო კვლევა შემოგთავაზა ამერიკულმა ორგანიზაციამ PEW. მათი კვლევის თანახმად, ამერიკელებს დაახლოებით 16% უკვე ქონია კრიპტოსთან შეხება, რაც ნიშნავს იმას, რომ დაუმაინინგები ან გაუკეთებია ინვესტიცია, ან უვაჭრია კრიპტოაქტივებით. ხო, საინტერესოა ასევე ის, რომ ამ 16%-ში ყოჩაღობენ მილენიალები. 18-დან 30 წლამდე ასაკის მოსახლეობაში ეს მაჩვენებელი 32%-ამდე იზრდება, ხოლო მხოლოდ მამრობითი სქესის შემთხვევაში თითქმის 48%-ს აჭარბებს. ძვირფასო მეგობრებო, უმრავლესი მადლობა ყურადღებისათვის. ახლა კი ჩვენი ტრეიდერების ტრეიდერი ირაკლი შემოგთავაზებს ბიტკოინის ფასის დეტალურ ტექნიკურ და ფუნდამენტალურ ანალიზს. ხოლო თქვენ თუ მოგეწონათ ჩვენი ნიუსები, გთხოვთ დალაიქეთ ჩვენი არხი და დააჭირეთ subscribe ღილაკს. მადლობა იოსებ, მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი ვიდეო სამი ნაწილისგან იქნება. პირველი ის ახალი ამბები, რამაც განაპირობა ფასის მოძრაობა აი ამ კვირის განმავლობაში და ამ შემთხვევაში ვარდნა. შემდეგ დიდი სურათი ფუნდამენტალური ანალიზისა, თუ რას უნდა მივაქციოთ სამომავლოდ ყურადღება. და ასევე სავარაუდოდ თქვენთვის ყველაზე უფრო საინტერესო ტექნიკური ანალიზი, სად უნდა ვიყიდოთ და გავყიდოთ ბიტკოინი, რა ზღვრებია ჩვენთვის საინტერესო. პირველი, ისევ იოსების ვიდეოს რო დაუბრუნდეთ, რაც მან აღნიშნა, ცოტა უფრო ფართოდ რო გავშალოთ, ეს შეეხებოდა ტვიტერიდან წამოსულ ორ სხვადასხვა ინფორმაციას. უბრალოდ რეალურად ერთი ინფორმაცია იყო, რომელსაც ფაქტიურად მისი ხელმძღვანელის ენთუზიაზმი არანაერად არ შეუბღალავს. მხოლოდ საუბარი იყო იმაზე, რომ საბალანსო უწყისში ის ჯერჯერობით მაინც სკეპტიკურად შეხედავდა კრიპტოს აღებას, ანუ კრიპტოს შეტანას. აი ამან გარკვეულად იმოქმედა ბაზარზე, ეს ინფორმაცია გავრცელდა ორ შაბათზე ჩვენთან რო თენდებოდა დაახლოებით იმ პერიოდში, მხოლოდ Wall Street Journal-ის მეშვეობით. აი ძალიან საინტერესოა, ფაქტიურად კვირის დასაწყისიდან, ანუ გათენებიდან, ორ შაბათიდან დღეს დილამდე, ანუ ოთხ შაბათ დილაზეა ფაქტიურად საუბარი, არც ერთ კრიპტო საიტზე ეს ინფორმაცია არ გავრცელდა. თუ კი თქვენ სადმე იპოვით, ძალიან გაგვიხარდება, რომ ჩვენამდე ეს ინფორმაცია მოიტანოთ, იმიტომ რომ ამით მხოლოდ ერთმანეთს გავამდიდრებთ. მაგრამ ძალიან საინტერესო იყო, ანუ ჩემთვის გაუგებარი ამას ამდენი ყურადღება რატო არ მიექცა. ანუ ესაა გარკულად ლოგიკური გაგრძელება იმ წინა საუბრისა, როდესაც ჩვენ საუბრობდით ინსტიტუციონალურ ინტერესზე. შემდეგ განვავითარეთ გარკვეული ნაწილი, მოხდა ვიდეოში, გარკვეული ნაწილი ვერ მოხდა, იმიტომ რომ ლიმიტირებული ვართ ბუნებრივია დროში. მაგრამ არსებითი მომენტი რა არის? დღეში არ ვიცი, შეიძლება 100-200 გვერდის საკითხვა მიწევდეს საიმისოდ, რომ თქვენამდე ჩვენ მოვიტანოთ მაქსიმალურად აკურატული ინფორმაცია და არსებითი. არც ერთ ვებგვერდზე, რომელიც აა კრიპტოსთან დაკავშირებული, მე ვერ აღმოვაჩინე. მეორე არანაკლებ ნიშნული, ამაზე მოყოლილი შეიძლება აქამდე განვითარებული, ეს უკვე ძალიან ფილიგრანული საკითხია, მოდი ესეთი საკითხები შემდეგზე მეტი დრო რო გვექნება განვიხილოთ. საუბარია პოზიციების ლიკვიდაციაზე. იმ 1 საათის განმავლობაში 33 მილიონის პოზიციის ლიკვიდაცია მოხდა, რომელიც ზედმეტი ლევერეჯით იყო გამოწეული. იმ დღის მანძილზე, ანუ საუბარია დაახლოებით 65-64-ის ნიშნულიდან 60-59-58-ამდე ჩამოვარდნის მონაკვეთზე 24 საათში 875 მილიონი დოლარის პოზიციის ლიკვიდაცია იყო, ანუ ლევერეჯით, ზედმეტი მხრით, ანუ გარკვეულად სესხით გაკეთებული ოპერაციები იყო. ხალხი ელოდა ფასის ზემოთ წასვლას, იქ გარკვეული სტოპი იყო დაყენებული, ერთ ინფორმაციის შემდეგ ის სტოპი იქნა, თქვათ, ავტომატურად გაუქმებული, პოზიციაც დახურული და აი ესე მოყვა კასკადის სახით ჩამოტანა. აი ეს ტექნიკურად რო გაგარკვიოთ, თუ რასთან ქონდა საქმე და რა ნიუსმა იქონია ზეგავლენა, ამ ჯერზე ეს საკმარისია. უბრალოდ ეს დავამატებდი, რომ მე და
ბატონ იოსების შევეცდებით სამომავლოდ, რომ აი ეს ორი სხვადასხვა მესიჯი ჩვენი კომპანიიდან არ მოგაწოდოთ. დიცურაც რაც შეეხება ამაში უმნიშვნელოვანესი მომენტები იყო ფისკალური პაკეტი, რომელიც შტატებში დამტკიცდა, ნუ ინფრასტრუქტურ ბილი, რასაც ქვია და მანამდე რა განვითარებაც ჰქონდა, თქვა პანდემიასთან დაკავშირებულ დახმარებებს, უფრო მარტივად რო ახსნათ პირობითად ის თანხა, რომელიც ჯიბეში მოხდა კონკრეტული მოქალაქეების, მერე რო ამათ ან ეყიდა თქვა კრიპტო, რამაც შეიძლება გარკვეული ზედმეტი ლიკვიდურობა, ანუ ზედმეტი მასა იმ კონკრეტულ მოკლევადიან პერიოდში შექმნა, რამაც შეიძლება სტიმულაცია გამოიწვიოს. ფასანო მე ვცდილობ რომ ცოტა დიცურაძე გადავიდე და ის თანხა პირობითად რაც გავრცელდა იმ დროს გარკვეული ახსნა ვიპოვოთ. ანუ ეს იყო მნიშვნელოვანი, ამას ექნება მნიშვნელობა, ზედმეტ დეტალებში არ შევათაკ, უბრალოდ რაც აუცილებლად ასევე აღსანიშნავია, ესა ინფლაციასთან დაკავშირებული საკითხები, მთელი მსოფლიოა შეწუხებული ინფლაციით, თქვენს შეგიტყვიათ და ეჭვი მაქრო იგრძენით პროდუქტს რო ყიდულობთ რამდენად უფრო ძვირია, თქვათ სადღაც გარკვეული მსოფლიოს ნაწილებში თქვათ 2-3-4% და როიწება ინფლაცია, თქვათ შეიძლება თვეთვესთან ჩვენთან 12-13-14-მდეც იყოს ასული და შტატებში საკმაოდ მაღალია, რაც სავარაუდოდ ბიტკოინს სხვა ფუნქციონალურ დატვირთვას როგორც ინფლაციის ჰედჯის ასაძლევს. ოღონდ ეს ცოტა უფრო ფართო თემა, მოდით ეს სამომავლოდ გადავდოთ, უბრალოდ როგორც გარკვეული შესავალი დღეს ესე გამოვიყენოთ და ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი და ამით ფაქტიურად ჩვენ იმ დიცურაც ფუნდამენტალური ანალიზას ვამთავრებთ. ეს არის ფედის, ანუ ამერიკის ეროვნული ბანკის ახალი ხელმძღვანელის სავარაუდო გადაწყვეტილება, რომელიც უახლოეს დღეებში უნდა გაცხადდეს. დღევანდელი დილის ბლუმბერგის მონაცემით 4 ნომინანტი იყო, პირველი 4 სურათი, რომელიც წამოვიდა, იყო არსებული პაველი, შემდეგ რიჩ კლარი და ბულარდი და ბრეინარდი. აი ამ 4 კანდიდატ შორის იქნება გადაწყვეტილება მიღებული. ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო რიჩ კლარი და აღმოჩენა, იმიტომ რომ ჩემი ყოფილი დეკანია და ქართული წითელი ღვინოც გასინ ჯული, აი როგორ ახსოვს, მაღაზიაზე ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ სავარაუდოდ ეს ჩვენი პატვიცემული ალბათ გადაიწევს გვერდზე და დარჩება ისევ ბრეინარდსა და პაველ შორის გადაწყვეტილება მისაღები. მოდით ჯერ თქვათ აი ამ ჯერზე, აი ამ ორი სოდნა, თუ რას შეიძლება ეს ნიშნავდეს მონეტარული პოლიტიკის კუთხით და რა განვითარება შეიძლება პოვოს ბიტკოინზე შემდეგისთვის დავტოვოთ. თქვენ უბრალოდ ყურადღება მიადევნეთ, რომ სავარაუდოდ ალბათ რამოდენიმე დღეში საბოლოოდ მოხდება ფორმირება თუ ვინ დარჩება და ალბათ ორი პიროვნება დარჩება, ეს იქნება პაველი და ბრეინარდი, მათ შორის იქნება გადაწყვეტილება მიღებული. მოდით ახლა არ ვიმარჩიელოთ ზედმეტი, ისედაც საკმარისად მეტი ცოტა უფრო დიცურაცე ვისაუბრეთ, ამას ჩვენ მერე ცალკე სხვადასხვა ვიდეოში განვიხილავთ. უბრალოდ აი ეს ფაქტორები, რომელიცაა ფისკალური სტიმული შტატების, ინფლაციის საკითხი მთელ მსოფლიოში, ისევე როგორც ფედერალური რეზერვის, ანუ ეროვნული ბანკის ნომინაცია, ამ კორპორატიულ ინტერესთან რისი ნიუსებიც მეც და იოსებმაც იმედი მაქვს სულ ყოფილად მოგაწოდეთ. ამაზე იყო დამოკიდებული სავარაუდოდ ჩვენი მოკრძალებული აზრით ფასის მოძრაობა. აი ახლა გადავინაცვლოთ კონკრეტულად ტექნიკურ სურათზე და ვნახოთ თუ როგორ იმოძრავა ფასმა აი ამ ნიუსების და ამ მოვლენების მიხედვით და სავარაუდოდ რა შეგვიძლია გავაკეთოთ სამომავლოდ უახლოესი კვირის განმავლობაში. ეხლა 2-3 სიტყვით ქვედა სვლის შემთხვევაში რა ზღვრებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და ნახეთ, თუ კი აი ეს ჩვენი ზღვარი 58 პლუსით იქნა გამორღვეული, აი ეს ზღვარი, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, შემდეგ უკვე შემდეგი წინააღმდეგობა ჩვენ ფაქტურად 53-იან ყვითელ ზღვრამდე დიდი წინააღმდეგობა არ გვაქვს. ეს არ ნიშნავს, რომ აქ შეიძლება არ გაჩერდეს ფასი, უბრალოდ moving average-ი სადღაც 52-8-ზეა, ანუ 53-ს ქვემოთაა, თვითონ ეს 53-30-ზეა, აგერ დაფიქსირებული 53-30-ზე, ანუ 53 პლუსი მიეცით 3-400 თუ გნებავთ. აქ არის ერთი ტექნიკური ზღვარი და შემდეგ ჩვენ კიდე ანალოგიურად გვაქვს აი ეს ტერიტორია, სადაც ასევე ამ 53-იანს პრინციპში ფასმა უთხა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ასევე მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ აი ეს ტრენდლაინი, რომელიც შედარებით ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ფორმირდებოდა,
შესაძლებელია თუკი ფასი ქვემოთ წამოვიდა, გარკვეულ წინააღმდეგობად იქნას მოაზრებული და ამის დატესტვის შემდეგ ისევ წაიღოს ზემოთ. ანუ ორი ვერსია გავათამაშეთ რეალურად ახლა დღიურ ჭრილში. ერთი იყო, როდესაც ფასი ზემოთ მიდის, რა წერტილებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და თავს ამაზე აღარ შეგაწყენ ზედმეტად, იმიტომ რომ ეს უკვე დეტალურად იქნა გაანალიზებული და თუკი ქვემოთ წამოვიდა, ანუ თქვათ რაიმე ფუნდამენტალური ნიუსის შემთხვევაში, ან თქვათ რომელიმე დიდმა მოთამაშემ გადაწყვიტა გაყიდოს, ამ შემთხვევაში ქვედაზღვარი შედარებით მოკლევადიან ჭრილში სად არის და რა ემსახურება, რა გამოდის როგორც ფაქტიურად წინაღობა ვარდნის შემთხვევაში. და სურათი მიუხედავად ფასის ვარდნისა კვირის განმავლობაში მაინც ჩვენ აღმავალი ტრენდი გვაქვს. ანუ ეს გარკვეულად გარკვეული ტრეიდერებისათვის არის საშუალება, რომ თავიდან უფრო იაფად მოხდეს ბიტკოინის შესყიდვა და ნუ აი ამ დიდ სურათში გასაგები ხა წლის დასწყისიდან ზემოთ მიდის, თუმცა აი ეს ტრენდლაინი გამოარღვია და ეს გარკვეულად სიგნალია საიმისოთ, რომ რაიმე ცვლილება ხო არ შეიძლება აი ამ ტრენდლაინის გარღვევის შემდეგ გარკვეულად ამ ტრენდლაინამდე ჩამოსვლის მოხდეს. თუმცა ამაზე ზუსტი პასუხი ბუნებრივი არავის არ აქვს. ჩვენ განახებთ თვალსაჩინოებისთვის იმ ზღვრებს, რომელიც განსაზღვრავს სავარაუდოდ ფასის მოძრაობას, ნუ ყოველ შემთხვევაში მოკლე და საშუალოვადიან ჭრილში და თქვენ თავადვე გადაწყვეტ რომელი უფრო აზრიანი იქნება. ანუ აქ ჩვენ საინტერესო რა გვაქვს? ერთის ხრივ აი ეს ტრენდლაინი აღმავალი, რომელიც ფაქტურად მთელი წლის მანძილზე, ნუ ბოლო თვეების მანძილზე ზაფხულიდან მოყოლებული ფორმირდებოდა. გვაქვს ბოლო დღეების ტრენდლაინი გამორღვეული ქვემოთ და ჩამოტანილი დაახლოებით 58-იანი ზღვრისაკენ, 58-იანი ზღვრისაკენ და გარკვეულად ეს ჩვენ 58-იანი პლუს ზღვარი წინააღმდეგობა არის შემდგომი ფასის განვითარებისთვის და ნახეთ, აი ეს წერტილები, როდესაც გარღვევაზე იწვალა, შემდეგ გაარღვია, უკან ჩამოიტანა 1-2 წერტილი, ისევ წაიღო ზემოთ ისტორიულ მაქსიმუმამდე, კვირის მანძილზე ისევ ქვემოთ ჩამოიტანა და აი ეს ის ნიუსები იყო, რაზეც ჩვენ საუბრობდით, როდესაც ეს თქვა Twitter-ს და პოზიციის ლიკვიდაციებს შეეხებოდა, აი ეს არის ის განვითარება ზუსტად და ისევ მცდელობა დღეს და გუშინ აი აქ იპოვოს გარკვეულად საყრდენი საიმისოთ, რომ თქვათ ისევ ზემოთ წავიდეს. ყოველ შემთხვევაში მყიდველებს ამის სურვილი აქვს და ამჟამად მიდის ჭიდაობა მყიდველებსა და გამყიდველებს შორის, რომ ჩამოყალიბდეს აი ეს ფასი. ჩვენ ვხედავთ აი ამ ზღვრებს აი აქეთკენ, აი ამ სურათში, სადაც ფასი ჯერჯერობით შენარჩუნდა და ცდილობა აქვთ მყიდველებს, რომ აიტანონ ზემოთ, თუმცა ერთი რამე გაითვალისწინეთ, რომ აი ეს ტრენდლაინი თუ კი დაიტესტა აქედან, გარკვეული ნაწილი ხალხის აი ამას რომ მიარტყამს, ვინც ფიქრობს, რომ გაყიდვა უფრო საინტერესოა, აი აქ გაყიდვას იწყებს იმისთვის, რომ ქვემოთ წამოიღოს. ანუ ესეც გარკვეულად ინდიკატორად ქონდეთ, არ განიხილოთ, რომ ეს უკვე წარსული გადაკვეთაა, ეს დატოვეთ, იმიტომ რომ დღიური სანთელი ჯერ კიდე ახაც ჩახურული არ, ანუ ჯერ ფორმირების პროცესშია, როგორც თუ გახსოვთ, აი ამ ჩვენ ისტორიულ მაქსიმუმამდე მაშინ გაფრენილი იყო, რომ გითხარით, რომ ეს სანთლები ჯერ არ დახურულად ქონდა, ზუსტად ის დღე, ანუ წინა ოთხშაბათს, როდესაც წერდით, წამოიღო აქამდე. ანუ კიდე კაი, ჩვენ რაღაც სასწაულები არ გითხარით, რომ თვარემდე გაფრინდება და ნოემბერია და ეს ნოემბერ მუნს რასაც ეძახიან, რომ წავა და ზემოთ ცარიელია ყველაფერი, ესე მარტივად და არ ხდება. სავარაუდოდ ჩვენ გჯერა იმის, ან გარკვეულად ფიქრობთ, რომ გაიაფება, შეიძლება გარკვეულ შემთხვევებში ყიდვის შანსი იყოს, ოღონდ აი ეს ნიუსები გაითვალისწინეთ ფუნდამენტალურად, რაც მოდით, შეხედეთ ამ ზღვრებს და მაგის მიხედვით მიიღეთ გადაწყვეტილება. დიდი სურათი აღნიშნეთ, რომ აქ არის ჩვენი წინააღმდეგობის ზღვარი ფორმირებული, აქედან გარკვეულად აი ეს ტრენდლაინი შეიძლება ასევე წინააღმდეგობის ზღვარი იყოს გამყიდველებისთვის, იმიტომ რომ ამის მირთმაზე ვიღაცამ შეიძლება იფიქროს გაყიდვის დაწყება. ჩვენ ფაქტიურად აი 72-მდე და 72-ის ზემოთ იყო ის, თქვათ, moving average-ები დალაგებული, რომელსაც თქვენ თვითონვე შეხედავთ. ანუ ეს ფიბონაჩის ზღვარია. მერე გვაქვს ძალიან საინტერესო წინააღმდეგობა, რომელიც ხედავთ აი აქედან იწყება და ამის იქით კიდე ბევრი აქვს აი ამ ზღვარზე.
ბოლო კვირების განმავლობაში ჩამოყალიბებული, სადაც ფიბოც 50-იანი ურტყამს 63-300-დან იწყება სხვადასხვა ზღვარია 63-700-მდე ფაქტიურად გააქვს. ანუ ეს გარკვეულად არც თუ ისე მცირე წინააღმდეგობა ამ ყველა დანარჩენში, რასაც შედარებით მნიშვნელოვანი წინააღმდეგობაა სხვა დანარჩენში, რაც აღნიშნავდი. შემდეგ ის ჩვენი 64-800-იანი, ჩვენ გვაქვს აქ ის ისტორიული მაქსიმუმი დაფიქსირებული ამ წლის გაზაფხულზე დაახლოებით 64-800, ასევე აი ეს იასამნისფერი ხაზი იყო, ასევე აი ეს დღეები, რომელიც აი ამის ქვემოთ ჩაიხურა, მაშინ რო საუბრობთ ჩვენ ლიკვიდაციაზე, მიუსზე, აი ზუსტად ეს ის პერიოდია, აი ამის შემდეგ, როდესაც ნუ აი ეს ფასის ვარდნა გამოიწვია, გვაქვს შემდეგ 66-იანი ზღვარი, 67-იანი და ფაქტიურად 69-იანი. და ამის ზემოთ უკვე მინდა აღნიშნო, რომ ბევრი მიიჩნევს, რომ ფასი ფრენას დაიწყებს, ესე მარტივად არ არის, უბრალოდ მინდა გაითვალისწინოთ ეს რაღაცა, 70-ს ქვემოთ, ნუ გარკვეული თქვათ ინფორმაციით, რომელმაც შეიძლება სხვადასხვა საიტზე გამოჟონოს, ისევე თქვათ ტრეიდერის ფსიქოლოგია, თქვათ როგორ მუშაობს მსხვილ ორგანიზაციებში დაახლოებით, თქვათ ჩემი გამოცდილებით, როგორც ვიცი, შეიძლება გარკვეული ოფშენები იყოს 70-ს ქვემოთ დატოვებული, თქვათ 79-4-დან 79-8-მდე პირობითად, სადაც თქვათ ძალიან დიდი მოთამაშები, მილიარდიან ოფშენებზე ლაპარაკიან, თუნდაც უბრალოდ რიტეილ ტრეიდერები, ანუ ჩვენნაირი მოვაჭრენი, რომელთაც უნდათ გაყიდვის ბრძანების, ანუ pending order-ის ჩართვა აი ამ ზღვარზე, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ ესე სწრაფად ზემოთაც არ გაფრინდება. შეიძლება ფიქრობდნენ, რომ ძალადიან ჭრილში მოიმატებს, მაგრამ იმ კონკრეტულ მომენტში გაყიდონ, გაიერთება, ისე თავიდან აიღონ. აი ზუსტად ეს წარმოადგენს დიდ გაუკოლობას, როდეს გაიზდება ფასი, როდის ქვემოთ წამო, ამაზე ზუსტი პასუხი არავის არ აქვს. ჩვენ მხოლოდ შევეცდებით, აი ამ თელ დიდ გაუკოლობაში სულ პატარა სინათლე შემოგთავაზოთ, მინიმუმ მაინც ზღვრები აგიხსნათ, საიმისოთ, რომ გააწყვეტილებები ყველამ ერთად მიიღოთ, ან თქვენ პლატფორმაზე თქვენ ჩვენგან დამოუკიდებლად აი ეს გადაწყვეტილება მიიღოთ და ამაში ჩვენი ფუნდამენტალური ანალიზი, ისევე როგორც ეს ტექნიკური ზღვრები, იმედია დაგეხმარებათ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი, საიმისოთ რომ მეტი мотиваცია გქონდეს თქვენთან უფრო ინტენსიური კომუნიკაციის. იყო თხოვნები, რომ ეს უფრო ინტენსიური გაგვეხად, ანუ კვირაში ერთხელ არა და კვირაში ორჯერ ან სამჯერ მომხდარიყო. ისევ და ისევ თქვენს ინიციატივაზე, თქვენ გამოწერაზეა დამოკიდებული, რამდენად ხშირად გექნებათ საშუალება ჩვენი ხილვის. ამ ჯერზე საკმარისი იყო გაგრძელება შემდეგ სერიებში. დიდი მადლობა.